Ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ექსელის ძალიან საინტერესო ფუნქციას. განვიხილოთ შემდეგი მაგალითი. მოცემული გვაქვს სახელი და გვარი და გვინდა რომ ეს სახელი და გვარი გადავანაწილოთ ორ სხვადასხვა სვეტში. დავწერო რეზო. შემდეგ მოვნიშნო ეს არეალი. გადავიდეთ data tab-ში, მოვძებნო flash fill, დავაწვე, მივიღებ ასეთ შედეგს. ანუ ამ შემთხვევაში ექსელი ცდილობს იპოვოს გარკვეული კანონზომიერება და ეს კანონზომიერება გაიმეოროს. ამ შემთხვევაში მიხვდა რომ გვინდოდა სახელის ამოწერა და ამოიწერა ჩვენთვის სახელები. იგივენაირად შეგვიძლია დავწეროთ გვარი, მოვნიშნოთ და ამ შემთხვევაში უბრალოდ დავაწვევი controls და is. კიდევ ერთი გზა ამ ყველაფრის გასაკეთებლად იქნება რომ უბრალოდ ორჯერ დაწყაპუნებით ჩამოვავრცელო, შემდეგ ავირჩიო flash fill. გადავიდეთ შემდეგ მაგალითზე, ამ შემთხვევაში წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს სახელი და გვარი ორ სხვადასხვა სვეტში და აი ამ ყველაფრის გაერთიანება გვინდა. როგორც წინაზე გავაკეთეთ, უბრალოდ უნდა დავუწერო პირველი მაგალითი და შემდეგ მოვნიშნო არეალი control E. ეხლა ვნახოთ ესეთი მაგალითი რომ გვაქვს სახელი და გვარი ლათინურად და გვინდა აქედან ავაწყოთ email მისამართები. შემიძლია პირველი მაგალითი გავუკეთო, შემდეგ მოვნიშნო არეალი და control E საკების კომბინაციით ამ შემთხვევაშიც ექსელი შეასრულებს აი ამ ოპერაციას. დავუშვათ გვინდა განსხვავებული email-ი სახელის პირველი ასო, გვარი და აი ამ კომბინაციასაც თავისუფლად ამოიწვევ და გააკეთე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ექსელში არის თარიღი. ეს არ გახლავთ ეხლა ვალიდური თარიღის ფორმატი, რადგან თუ მაგალითად შევუცვლი ფორმატს ვერ შეიცვლის, თუმცა იგივე ბრძანებით შემიძლია მაგალითად წლები ამოვიწერო. პირველ შემთხვევას გავაკეთებ და შემდეგ ამოვავრცელებ flash fill-ით. ასევე შემიძლია ეს გადავაქციო ვალიდურ თარიღად. მაგალითად დავუწეროთ 02/8/2020 და გამოვავრცელოთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს ვალიდური თარიღია, ექსელი ვერ მიხვდა, ვერ წაიკითხვა ყველა ეს შემთხვევა და ყოველ ჯერზე მიბრუნებს თებერვლის თვეს. მიუხედავად იმისა, რომ რიცხვები სწორად გადმოიტანა. მოდი მეორე შემთხვევაც გავუკეთოთ. ესეთი შემთხვევებისთვის კარგია, როცა ერთზე მეტ მაგალითს ვაჩვენებთ. ახლა ჩამოვავრცელოთ. როგორც ხედავთ, ორი მაგალითი საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ექსელს სწორად წაეკითხა და გადმოიყვანა უკვე გადაექცია ეს ყველაფერი ვალიდურ თარიღად. როგორც ხედავთ, flash fill-ი ექსელის მართლაც მაგიური ფუნქციაა, იმედია მას ხშირად გამოიყენებთ და გაგიადვილებთ ექსელში მუშაობას.